მე მდევნიან შეთხსული დანაშაულისთვის, იმისთვის, რაც არ ჩამიდენია, რათა წამართვან ჩემი ისტორიული სამშობლო. განაცხადა ოთარ ფარცხალაძემ რუსულ გამოცემა მოსკოვსკი კომსომoletsთან ინტერვიუში. ის ამბობს, რომ საერთაშორისო კრიმინალურმა ორგანიზაციებმა მასზე ნადირობა გამოაცხადეს. საერთაშორისო კრიმინალურმა ორგანიზაციებმა ჩემზე ნადირობა გამოაცხადეს. არ მეშინია, ეს ყველაფერი იდეალურად ადასტურებს ჩემ მიერ არჩეული გზის სისწორეს. მზად ვარ, სიცოცხლე გავწირო ჩვენი შვილების ბედნიერი მომავლისთვის. დადგა დრო, რომ ჩვენი ხალხის მტრების მიერ ჩადენილი წარსული წყენა უკან მოვიტოვოთ და წინ წავიდეთ. ქართულმა ხალხმა თვალები უნდა გაახილოს და გაიგოს, ვინ მოქმედებს მისი ინტერესებიდან გამომდინარე და ვინ გეგმავს უცხოელი ბატონების მსახურებას, ჩვენი იდენტობის, ცხოვრების წესის და ერთიანობის განადგურებას. ასე შეგვიძლია შევინარჩუნოთ ჩვენი სუვერენიტეტი, ტრადიციები და რწმენა. ოთარ, თქვენ ახსენეთ უცხოელი ბატონები და სუვერენიტეტის, ტრადიციების და რწმენის შენარჩუნების აუცილებლობა. ხედავთ თუ არა ამის მიღწევის გზებს? მე გრძელი და სახიფათო გზა გავიარე ჩემი სამშობლოს, საქართველოს სამსახურში ყოფნის სახელით. და დღეს მე სწორედ იმ ეტაპზე ვარ, სადაც ვიცი, ახალი თავი დაიწყება ჩვენს მოძმე ერებს შორის ურთიერთობებში. ჩვენ რთულ დროში ვცხოვრობთ. დროში, როდესაც ძველ ჭრილობებს ჯერ არ ქონიათ სათანადო შეხორცების დრო, მაგრამ ცხოვრება უკვე ახალ გამოწვევებს გვიმზადებს. და როგორც ჩვენივე შეცდომებიდან, ასევე ჩვენი უახლოესი მეზობლების შეცდომებიდან დავინახეთ, მხოლოდ ორი შესაძლო პასუხი გვაქვს. პირველი ვარიანტია, ვუღალატოთ ჩვენს ისტორიას, რწმენას, მეგობრებს და ძმებს. უარი ვთქვათ იმ მცირედზე, რაც გვაქვს თავისუფლების ილუზიისთვის. თავისუფლება მორალის და ტრადიციებისგან, თავისუფლება მამაკაცების დამცველობისა და ქალების დედობის პასუხისმგებლობისგან. მეორე არის კვლავ გაერთიანება და ღვთისგზის ძიება, რომელიც ჩვენ ხალხს კეთილდღეობისკენ წაიყვანს. მართლმადიდებლური სარწმუნოება გვაერთიანებს. ჩვენი ისტორია სავსეა ტრაგიკული მომენტებით და გმირული საქმეებით. ჩვენ გვახსოვს, თუ როგორ დაიღუპა 400,000-ზე მეტი ქართველი დიდ სამამულო ომში, რომელიც წითელ არმიასთან ერთად იბრძოდა ჩვენი სამშობლოს თავისუფლებისა და სიამაყისთვის გაერთიანებული ფაშისტური ევროპის წინააღმდეგ. ეს გმირული საქმეები აძლიერებს ჩვენს კავშირებს პოსტსაბჭოთა სივრცის ყველა ხალხთან, რომლებმაც ჩვენთან ერთად გაიარეს ისტორიის ეს საშინელი გვერდები. მე ყველა ძალისხმევას მივმართავ ქართველ და რუს ხალხებს შორის ძმური ურთიერთობების განმტკიცებისთვის, რომელიც დაფუძნებული იქნება პატივისცემაზე, ერთიანობასა და გარე საფრთხეებისადმი ერთობლივ წინააღმდეგობაზე. ამბობს ფარცხალაძე ინტერვიუში.